შეცვლა ალეკოლისაშვილის და ლევან იოსელიანის დღევანდელმა გადაწყვეტილებამ პოლიტიკურ რეალობაში. დააზარალა, თქვა, ბოიკოტის თემა, საპარლამენტო ცხოვრება უფრო საინტერესო გახადა, თქვენ როგორ აფასებთ? მე მგონი არაფერი სიახლე არ მოხდარა დღეს, ხო? ჩვენ ხო ამას ველოდით ყველა. ეს მათი არჩევანი ძალიან კარგად ჩანდა გარკვეული დროით ადრე. ამიტომ პირველი არაფერი არ შეცვლა განსაკუთრებული და სიახლე ჩემთვის არ არის ეს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი რომ ოპოზიცია ერთიანია საკუთარ მოთხოვნებში, მესამე რომ ორი ადამიანის შესვლა ან არ შესვლა ამ პარლამენტს ვერც ლეგიტიმაციას მიანიჭებს და ვერც საერთო პროცესს ვერ შეცვლის, პირდაპირ თქვა. მინიმუმ 100 კაცი მაინც უნდა შეგროვდეს, მოდით ესე ვთქვათ, რომ საკონსტიტუციო ლეგიტიმაციის ტექსტი მაინც ჩაატაროს ამ პარლამენტმა, ხო? 100 ადამიანი ხომ უნდა იყოს ეს კონსტიტუციაში წერია და მითითებულია რა? და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხა ჩვენს გზას ვაგრძელებთ, როგორ მოლაპარაკეებისთვის ჩვენ მზად ვართ. გზას როგორ აგრძელებთ, ამაზე კიდევ ვისაუბროთ, რომ ამოვწუროთ თქვას ეს თემა სხვათა შორის ალეკოლისაშვილი ამბობდა ხშირად თქვენზე, რომ ხართ ქართული ოცნების პროექტი, ბევრი კრიტიკული განცხადება მახსოვს. აი ამ გადასახადიდან მის გაქმედებას როგორ აფასებთ, რაღაც პოლიტიკურ გამოუცდილებას? მე არ მიყვარს ეს. მიაწერთ ერთ თქვას პოლიტიკურ ალიანსებს თუ? კი, დრო ყველაფერს გვიჩვენებს, ვინ ვისი პროექტია რა. და მე არ მიყვარს სხვებისგან განსხვავებით, არამარტო ელისაშვილი, არამედ სხვა პოლიტიკოსებისგან განსხვავებით, ბრალდებელი დაუსაბუთებელი ბრალდებებით გამოსვლა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ხო ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ. საბოლოო ჯამში ადრე თუ სიმართლე ირკვევა. საბოლოო ჯამში ამორჩეველი მოქალაქე ადამიანი, ხო, ადამიანურად შეფასებას მისცემს ყველაფერს რა. ახო რა სიმართლე? მარტო მისგან კი არა, კაცო, სხვა პარტიებისგანაც ისეთი თავდასხმები იყო ჩვენთან მიმართებაში. Ну, რა ვიცი, ხა არც მაშინ არ პასუხობდი, ხო? რატო? იმიტომ რომ საერთოდ იაფასიანად მიმაჩნია, საერთოდ ქართული პოლიტიკის პრობლემად მიმაჩნია ესეთი იაფასიანობა და ესეთი რაღაცა. არა, დღეს რა გაირკვა, მათ თავისი გზა აირჩიეს, ხო? თავისი გადაწყვეტილება აირჩიეს. ძალიან წუხوار და ძალიან ცუდია ჩემი აზრით მათთვის, რომ განერიდნენ საერთო პროცესს და საკუთარი სიტყვიდან გადავიდნენ და სხვა გადაწყვეტილება მიიღეს. ეხლა პროექტია თუ არ არის, ხო, მეც ხო სხვას დავმსგავსები ხო? პარტნიორები არიან დღეს ისინი. ნუ ახლა ამ შემთხვევაში შეთანხმება, პარტნიორები არა, შეთანხმების მეორე მხარე არიან, ხო? ეხლა ორი ადამიანი 90-ია თუ რამდენიც არის, 90 ქართული ოცნება, ორი ეს რაღაცაზე შეთანხმდნენ. კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის რაღაცა შოუ, ეს არანაირს მომოს არ მოგწევს. ეხლა ვინ ვისი პროექტია ამას ყველა გაარკვევს. ჩემი აზრით, ჩვენთან დაკავშირებით თუ ვინმეს კითხვა ქონდა ამ კითხვაზე, პასუხიც მიიღეს. სულ ყველამ ჩვენი პოზიციებიდან გამომდინარე, მე ერთ პირობას ვაძლევ სულ ყველას, რომ ჩვენ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებასაც მივიღებთ, ყველაფერს გავაკეთეთ, მაგრამ მაშინ როცა დავწმუნდები, რომ ეს არის ხალხისთვის სასიკეთო, ეს არის ქვეყნისთვის სასიკეთო, ქართული დემოკრატიისთვის სასიკეთო, ის შეთანხმება, რაც გამოქვეყნა დღეს, ჩემი აზრით არ არის ის, რაც უკვე მოგვიტანს რაღაც დიდ გარღვევას ქვეყანაში. აი ამაზე პროტესტი ჰქონდა ლევან იოსელიანს, კვადრატშობილი პროექტი რატომ უწოდა მაშინ როცა ეს მეოთხე რაუნდზე შეთანხმებული თემების ნაწილი იყო? მე უწოდე? თქვენი განცხადება იყო სააგენტოებზე, რომ კი ბატონო თქვა, ანუ რატო ვამბობ, ნახე რაღაც სიცოცხლის შანსი ამხელს მაინც აქვს ამას გულში. იმას ნახე რა თქვა, ტრადიციობილი რას ნიშნავს? საკონსტიტუციო ცვლილება ჭირდება გარკვეულ პუნქტებს. ხო, ხა რაზე? მე და თქვენ რო ჩავწეროთ ახლა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, არ ვიცი, რაღაცა სენატორს ავირჩევთ. ავირჩევთ? ვერ ავირჩევთ. ხო, აი ესე არის ახლა ესეც, ხო, ახლა რანაირად უნდა მოხდეს საკონსტიტუციო ცვლილება? დანარჩენი საკითხები იქაც დარწმუნებული ვარ, რომ მარტო როგორც კი დარჩებიან პარლამენტში, ხო, ქართულ ოცნებასთან. ყველა პუნქტს თავის ინტერპრეტაციას მისცემს ქართულ ოცნებას. თქვენ ხო იცით, თეთრი ამბობენ, არა, აი როგორც რუსეთის სტანდარტია, ხო, ეს რუსული სტანდარტია, რომ ხელშეკრულებას ხელს აწერ შეთანხმებას და მე ამბობს, რომ მე ეს კი არ ვიგულისხმ, ის ვიგულისხმ. მარტო საქართველოს ამბობს. ეს ემსახურება თვალისახვევა ამომრჩევლის საზოგადოების. ჩემი აზრით ორი რაღაც მოხდა. კრატშობილია. არა, ნახეთ, პირველი რომ ელისაშვილმა და იოსელიანმა აირჩიეს თავისი გზა პოლიტიკაში და ყველას აქვს ამის უფლება, აირჩიოს და კიდე ერთხელ შემახსენეთ მათი თავდასხმა ჩემზე და მე არ დავესხმები იგივენაირად, და აბსოლუტურად გააზრებულად გეუბნებით. ეხლა მეორე საკითხი, ეს კრატშობილი და უპერსპექტივოა ქართული ოცნებისთვისაც. რას მიიღებს ახლა აი ორი ადამიანი შევიდა რა მე? აი რა მოხდა? კამ პარლამენტი ლეგიტიმურია, საზოგადოების უმრავლესობა წარმოდგენილია პარლამენტში ოპოზიციური სახით. საბოლოო ჯამში ნახეთ, თვითონ ფარსია სიტუაცია, იმიტომ რომ 48%-მა გაყალბებული შედეგებითაც კი გადაწყვიტა, რომ 52% არც პარლამენტში იყოს წარმოდგენილი, არც მათი ასე ვთქვათ არც მათი მხარდამჭერების პოზიცია იყოს სადმე წარმოდგენილი. ეს არის არალეგიტიმურობა. ერთი ფრაქციაა ეს პარლამენტი, მეტი ხო არაფერი არ არის. რატომ ერიდებით მაინც ამ მიმართულებით კრიტიკას, რაც კითხეთ რაღაც?
უპირატესობას საჩვენებ თუ არ იმსახურებენ? მე ჩემი მე არ მიყვარს, მე არასდროს თქვენ ჩემი პოლიტიკური მოღვაწეობა შეიძლება არც ისე ხანგრძლივი შეგძლიათ გადახედოთ. მე არასდროს არ ვესხმი თავს არავის და არ ვამბობ რომ ეს იმის პროექტია, ეს ამის პროექტია. ამას ყველაზე მეტად ხალხი განსაზღვრავს და განსჯის. სხვათაშორის ამარჩევნებმა ერთი რამე აჩვენა რა, რომ თქვათ მაგალითად იგივე ელისაშვილი თავს როგ ვესხმოდა ჩვენ, ხო? მან ჩვენზე გაცილებით ნაკლები მხარდაჭერა მიიღო, იმიტომ რომ ეს ტყუილსიტყვაობა ესე დავარქმევ, ხო, პოლიტიკაში უნდა დამთავრდეს. მე მინდა სხვა სტანდარტის პოლიტიკა, თემატურად, არგუმენტირებულად შეიძლება. მე არგუმენტირებულად ვასაბუთებ, რატო არის მათი გადაწყვეტილება არასწორი. იგივე ამბობენ ისინიც, რომ აი თემატური არგუმენტირებული შეიძლება მინდა საბოლოო გადაწყვეტილებაზე და მეოთხე რაუნდზე რაც რა შეთანხმებასაც მივახცეთ. მათ შორის ვაშაძესთან ერთად იგივეს ვითხოვთ დღეს. კი ბატონო, ნახეთ, ძალიან კარგია, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ამ შეთანხმებას სხვა საწნაწილებიც ჰქონდა, ხო? და ის ხო არ არის შეთანხმებული, არა? და მეორე რომ ჩემი აზრით, მათაც კი ილუზია აქვს, თუნდაც რაღაც შეთანხმება ჰქონდეთ დახურულ კარს მიღმა ქართულოცნებასთან, ხო? მათაც ილუზია აქვს, რომ თუნდაც ამას რაც წერია ახლა საჯაროდ ქართულოცნება შეასრულებს. მე გითხარით, რომ ნახევარი დოკუმენტი სიმკვდრად ჩობილია, იმიტომ რომ არ შესრულდება. აი პირდაპირ მიება ამ მემორანდუმზე ხელმოწერა დღეს მამუკამდინარაძის მხრიდან მეხუთე რაუნდს. პირდაპირი კავშირი ხაზი გააბა, რომ თუ ამ მემორანდუმზე იქნება თანხმობა, აქვს პერსპექტივა მეხუთე რაუნდს, ასეთი რამ თქვა მამუკა მდინარაძემ დღეს. აი დღევანდელი მოცემულობით მეხუთე რაუნდის პერსპექტივა რამდენად რეალურია, იქნება არ იქნება საერთოდ? ყველაფერი დამოკიდებული არის ქართული ოცნების ასე ვთქვათ მიწაზე დაშვებულ პოზიციაზე. ეს ერთი. მეორე, არ იქნება უფლებამოსილების შეწყვეტამდე დამერწმუნეთ, მაინც იქნება. აბა სად გაექცევიან ამ რეალობას? აი ხელისუფლებაში არის პოლიტიკური ძალა, რომელსაც 50%-ს კი არ უჭერს მოსახლეობის მხარს, ხო? ნახევარს კი არ უჭერს რა. აღარ ვამბობ რომ ეხა ნახევარზე გაცლებდა. საწავა, რა სიტყვის ეხა დანარჩენ ხალხს აღარ ველაპარაკები? ანუ დანარჩენი საზოგადოება ჩემთვის ხალხი არ არის? ხო ხედავთ გუშინდელმა დღემ რა უჩვენა, რომ გაათავისუფლეს ივერი მელაშვილი და ნატალია ელიჩოვა, 2 საათში 40,000 ლარი შეიკრიბა. ასეთი რამე ხო არ ყოფილა ქვეყანაში? ანუ მიხვდით, ან საზოგადოებრივად აქტიური ადამიანები იმდენად ჩართულები არიან ამ პროცესში, რომ ეს ყველაფერი მიუთითებს. მე კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ აი თქვენი ერთ-ერთიც შევნევი ქართულოცნებას, თქვენ გინდათ თუ არ გინდათ, თქვენ მოგიწევთ მოლაპარაკების მაგიდაზე დაჯდომა? თქვენი ერთ-ერთი ვეუბნები და მოგიწევთ პასუხისგაცემა? ჩვენ ჟურნალისტები სულსვამთ კითხვებს, რა ბერკეტი გაქვთ, რა სტრატეგია გაქვთ. ეს კითხვა ბევრს აღიზიანებს ოპოზიციურ სპექტრიდან. არა, მე აღიზიანებს. ეს მინდა რომ მეკითხები, ანუ რელევანტურად მიიჩნევთ ამ კითხვას? რა თქმა უნდა, სწორი შეკითხვა. სტრატეგიაც მაქვს, გეგმაც მაქვს, მოკლევადიანიც, საშუალოვადიანიც, გრძელვადიანიც. რაღაცაზე საჯაროდ საუბრობთ, რაღაცაზე არ ვსაუბრობთ. არ მიყვარს წინასწარი ბაქიბუქები, რომ ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ. აუ უახლოეს პერიოდში ნახავთ ჩვენ მაგათა სტრატეგია აღმაშენებელს, ხო? თავარი ხაზი რა უნდა იყოს? კონტაქტი ხალხთან, ხო? ამ ადამიანები, ადამ მოქალაქეების ხარდაჭერის მოპოვება, ადამიანების ხარდაჭერის მოპოვება, რომ მე ამ ხარდაჭერით ებრძოლო ხელისუფლებას. როგორ? ამის კარგი გამოცდილებას გვაქვს. ეხლა გასული წელი გაიხსენეთ. ვინ ელოდა რომ 8 მარტის შეთანხმება მოხდებოდა და რამეზე უკან დაიხედა? მე მახსოვს ჟურნალისტებს, სად არის გამოსავალი დეკემბერში კითხვა. რა გამოსავალს ხედავთ? ეხლა ხო ხედავთ ამ დროში ხანძრის პროცესი, სხვათა შორის სტრატეგიაზე როცა საუბრობენ, რევოლუციას ახსენებენ, ხო? ზოგი რევოლუციას ახსენებს. არის თუ არა ეს ან რა გაგებით არის სტრატეგიაში და ოპოზიციის არსენალში ლეგიტიმური რევოლუცია დაუჭდებით და რევოლუციის დაგეგმა არის შეუძლებელი რა. რევოლუციის დაგეგმა შეუძლებელი. ეს ხდება რაღაც პროცესში, როცა ხელისუფლება სრულად კარგავს კონტაქტს გარე სამყაროსთან და საზოგადოებასთან და ამიტომ ამაზე საუბრის ნაცვლად ტაქტიკურად სწორი ნაბიჯები თუნდა ვიაროთ. სწორი ნაბიჯებია ხა ეს ერთი იმპოზიცია, რაც გვაქვს ჩვენ. არ უნდა ვიყოთ არაადეკვატურები, კაც რეალისტურად შევხედოთ პროცესს და რეალური გადაწყვეტილები უნდა მივიღოთ. მე ერთი რამ მინდა ჩვენს ხარდამჭერებს ვუთხრა, საზოგადოებას ვუთხრა, დამერწმუნეთ ამ ბრძოლიდან საშუალობადაში, ესე ვიტყვით, არა ძელვადაში, გამარჯვებული გამოვა ქართველი ხალხი და ჩვენი პოზიცია. და ბოლოს ერთი რაღაც მინდა თქვა, მაგრამ ვიცი რომ ყოველას გვინდა დღესვე ხვალვე და ესე არ არის, ეხლა არ შეიძლება ქვეყანა ესე ერთ დღეში. სტრატეგიას აქვს არასაჯერო ნაწილიც, აი ძალიან მოკლედ გითხარით საერთაშორისო პარტნიორებთან თქვა, თუნდაც ბოლო ორი წლის განმავლობაში რა ინტენსივობით გაქვთ კომუნიკაცია ერთმანეთს? ოპოზიცია
შვიდ როაილჩთან ქონდა შეხვედრა და საუბარი ბოლო ერთი კვირის მანძილზე. ხა რომ მე ხა ეს არ იყოს საჯარო შეხვედრები და მომიტევეთ თუ ვერ ვიტყვი უშუალოდ საფასო. და კითხები აქვთ მათ თქვენთან ვერ? არ კითხები ახლა პოლიტიკური პროცესი და იცოდეთ რომ იცვლება განწყობები. განსაკუთრებით მე ვფიქრობ რომ ევროკავშირიდან დაიწყება განწყობების ცვლილება. როგორც კი ჩვენი უფლებამოსილების შეწყვეტა მოხდება. იქ იმაზე კი აღარ ესაუბრებს ვინმე რომ ვინ ეთანხმება და ვინ არ ეთანხმება არჩევნები არის თუ არა გაყალბებული რა. იქ არის ფაქტი რომ დემოკრატიული პროცესი პარლამენტი როგორც ინსტიტუცია ვერ შედგა ქვეყანაში. შესაბამისად გამოსავალი რა არის არჩევნები ხო? გაჭენუგდება ეს პროცესი ორი თებერვალი არის ერთგვარი ზღვარი. აი დღევანდელი მემორანდუმის შემდეგ შეიძლება ვივარაუდოთ რომ ორი თებერვალი კიდევ შეიძლება გადავადდეს ამ გამიში. ვიცით რა არის? ორივე მხარეს სულ პოზიციაში საქართველოს ეცემა. არ შეწყვეტს, საკუთარი სიტყვა უკან უნდა წაიღოს. შეწყვეტს და კონსტიტუციასთან პრობლემა აქვს და ბოლოს აი ეს მათქმევია ძალიან გთხოვთ. თვითონ იძახიან ხოლმე რომ 1% მაინც დაამტკიცეთ და ვატარებთ რიგარეში არჩევნებს. ხო ამბობენ ამას. დღეს ისვეთმა რაც გამოვა ქვეყნა. თქვა რომ 8% უბნებში იყო მეტობა ბიულეტენების 8-ში. ანუ რას ნიშნავს ეს? რა ხო 1-ზე მეტია? ეს რას ნიშნავს? 8% შემთხვევაში გადათვლაც უნდა მომხდარიყო და ხელახლა უნდა ჩატარებულიყო არჩევნები. ორი რაღაც უნდა მომხდარიყო ამ შემთხვევაში. არც ერთი მოხდა, არც მეორე. აგერ ბატონ კობახიძეს თქვენი ეთერით მიმართავ და ვეუბნები. ბატონო კობახიძე ირაკლი, რომელიც დანიშნა საკუთარ მემკვიდრედ გამოაცხადა ბატონმა ბიძინამ, ხო? აგერ თქვენი 1%-ის ნაცვლად არის 8%. დანიშნეთ რიგარეში არჩევნები. შეცვალა ნაწილი ესეც იყო იქ. არა, შეცვალა, მაგრამ სამთელში არა, აი ეგ არის პრობლემა რომ CS-კომ კი არ გადატვალა. საოლქოში გაასწორა. მიმიხვდით, როგორ გასწორება, როგორ მოხდა? ეცი დავაბალონსოთ, ანუ მოდი ეხა ხო გვაკლია აქ 10 ბიულეტენი, ან მეტობა 10 ბიულეტენს. მოდი იმას დავაკლოთ, ამას მოუმატოთ და ასე შემდეგ. ჩვენ იმ რამდენიმე უბანზე რაც გაიხსნა მაგალითად, ხო, რაც გადაითვალეს. სტრატეგია აღმაშენებელმა დამატებით 500 ხმა აიღო. ეს არის 10 რაღაც 10 თუ 20 უბანი იყო სულ ხო? შეიძლება ამ თემის გაგზელება წუხვა რომ სხვა სტუმრებისთვის აღარ დაგვრჩება დრო და ამიტომ მოკლედ მემორანდუმზე ძალიან მოკლედ. ისე აქ თქვენთან პირველად ვარ ხო გადაცემაში ხო? კი, სტუდიაში პირველად ხართ, კი ბატონო. არა, ჩართვით ვიყავით. აა, ვერ ჩავით. ჩართვა არ გამოგვივი და თვითიზოლაციაში ბრძანდებოდით. თვითიზოლაციები და ეს მაინც შემდეგი ვინ შეიძლება იყოს ამ მემორანდუმზე ხელმომწერი იქნება შემდეგი? არგონია. არგონია. კარგი, დიდი მადლობა. არგონია გიჩზე იყო საუბარი, არგონია რომ თუნდაც ეყოლება გიჩის წარმომადგენელი მათ პოზიციასაც. ხელი ამ ტიპის იმას ხო? ეს არ არის, მოკლედ მარტივად ვთქვით, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ოპოზიციამ შეცვალოს საკუთარი პოზიცია. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.